დღეს დმანისის მუნიციპალიტეტის სოფელ ვარდისუბანში COVID რეგულაციების დაცვით გაიხსნა ახლად რეაბილიტირებული საბავშვო ბაღი. Proiectul განხორციელდა რეკორდის და ადგილობრივი ბიუჯეტის დაფინანსებით და ამ პროექტის განხორციელებაში დაიხარჯა დაახლოებით 600.000 ლარამდე. Ამ ბაღს აქვს საშუალება მიიღოს 50.000-მდე ახსარდელი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვარდისუბანში ასევე მიმდებარე სოფლების მოსახლეობას ექნება საშუალება თავისი ბავშვები მიიყვანონ აქ და ძალიან კარგ პირობებში მათ მიიღონ სკოლამდელი აღზრდა. Mai mult niște rom, mai este proiectul de alianță cu România, cu unii municipalități de cantare. Deci, cu unii municipalități, cu de verti, sopel vardi supus. Achlad reabilitare bolii, s-a pus și bagi și ai mai. Deci, cu unii cantareți, sculi cu comporti da cu bagi care mă tu da, trebuie un da cu un sevit, da cu bite cu sasie de salari de harja. Da, șechete bolii, atit cu sala detalii, adgenilia, da care mă trebuie să o elice, ar fi ეზოში გამონტაჟდა ატრაქციონები, ასასვენებელი ადგილები.